მიმდინარე კვირას კი ბიზნესის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრს შეხვდნენ. დისკუსია კერძო სექტორსა და ირაკლი კობახიძეს შორის მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. შეხვედრას 100-მდე კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. განიხილეს ქვეყანაში შექმნილი ვითარების შესაძლო გავლენები ბიზნესზე და საომალოდ გადასადგმელი ნაბიჯები. შეხვედრას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილიც ესწრებოდა. რა გზავნილები მიიღეს მთავრობის მეთაურისგან ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა და ახდენს თუ არა გავლენას მიმდინარე აქციები ბიზნესსა და ინვესტიციებზე. ჩვენი გადაცემის სტუმარია VR Holding-ის დამფუძნებელი ნოშრევან ნამურაძე. ბატონ ნოშრევან, მოგესალმებით საღამო მშვიდობისა. მადლობა რომ დაგვირთვეთ და ხართ ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, ალბათო მაკა. მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონ ნოშრევან, პირველ რიგში რა თქმა უნდა მაინტერესებს გზავნილები და ის დაპირებები, გარანტიები, რაც ბიზნესმა მიიღო აი ამ 4 საათიანი შეხვედრის შედეგად. კი ბატონო. მოგეხსენებათ 2 დღის წინ ქონდა შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან საკმაოდ ფართო ფორმატში. ვიყავით მოწვეულები დაახლოებით 100 ბიზნესმენი და ყველასთვის კარი ღია იყო, მათ შორის დიდი რაოდენობაც იყო განსაზღვრული, თუმცა 100 ბიზნესმენი ვესტუმრეთ პრემიერ-მინისტრს და მოხდა საკმაოდ კონსტრუქციული და მნიშვნელოვანი შეხვედრა. ერთობლივი საჭირო იყო ეს შეხვედრა, აუცილებელი იყო, რა თქმა უნდა, შემიძლია ვთქვა, რომ მთავრობის სწორი პოზიცია იყო, რომ შეხვედროდა ბიზნეს სექტორს. ყველა დეტალი თქვათ განვლილი ყოფილიყო, მოესმინა მისგან გზავნილი კონკრეტული თქვათ, მოდი ესე ვთქვათ, რაღაცა არსებული სიტუაციიდან გამომდინარე გამოწვეული კითხვები და საკმაოდ დიდი დრო დაგვითრვა პრემიერ-მინისტრმა დაახლოებით 4 საათი ვიჯექით ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები საკმაოდ პროდუქტიული შეხვედრა იყო და შევეხეთ აბსოლუტურად ყველა საკითხს, რაც კი შეიძლებოდა ჩვენ იქ განგვეხილა. იყო თავისუფალი გარემო, იყო პრემიერ-მინისტრისგან კონკრეტული, ვთქვათ, კითხვები, თუ ვის რა აწუხებდა, არსებულ მდგომარეობიდან გამომდინარე ყველა დეტალი მოისმინა, თუმცა იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც მან ესე ვთქვათ, წარმოგვიდგინა და გვითხრა. ეს არის ლაპარაკი რაზე? ნახეთ, ესე იგი, მე ვფიქრობ, საკმაოდ სწორი პოზიციონირება მოახდინა არსებული სიტუაციის დაწყებული 12 წლის განმავლობაში არსებული სიტუაციიდან. რა ეტაპები გაიარა ჩვენმა ქვეყანამ მათი, ესე ვთქვათ, დღევანდელი ხელისუფლების მმართველობის პერიოდში. ეს იყო 12 წლიანი სრული, ესე ვთქვათ, წარდგენა ბიზნესთან კომუნიკაციაში და წარმოგვიდგინა პრემიერმა ყოველი წელი დეტალურად თუ რა გამოწვევების წინაშე იდგა ჩვენი ქვეყანა ამ პერიოდში 12 წლის განმავლობაში და რა საფრთხეების წინაშე იდგა ჩვენი ქვეყანა და რა გამოწვევებს როგორ უმკლავდებოდა არსებული, ასე ვთქვათ, მთავრობა და არსებული მმართველი გუნდი. ნახეთ, ესეთი სწორი მიდგომა და ახსნა ბიზნესისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვისმენდით მისგან კონკრეტულად, რა თქმა უნდა, იმ განვლილ პერიოდს, რაც 2012 წლამდე ჩვენ გავიარეთ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა, ის რთული პერიოდი შეეხო იმ პერიოდსაც და ის რა რთული მემკვიდრეობა ერგოთ მათ 2012 წელს, როდესაც მოხდა არსებული რეჟიმის ცვლილება. და ჩანაცვლდა სწორი პოზიციონირებით ადამიანებზე ღირებულებებზე დამყარებული, ესე ვთქვათ, მმართველი გუნდის მიერ ვთქვათ, მართვა ქვეყნის. ანუ ის 2012 წლამდე განვლილი პერიოდი შეფასდა, მოკლედ ესე ვთქვათ და მერე ნაბიჯ
წარმოგვიდგინა ზუსტი ესე ვთქვათ მაგალითები, რაც ჩვენ თავზე გადაგხვდა ამ პერიოდში, ის კონკრეტული მაგალითები, რაც 12 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა რა გამოწვევის წინაშეც იყო. მოყვა დეტალურად, რომ აუცილებლად უნდა გითხოთ, ბოდიში რომ გაწყვეტილებთ ბატონო ნოშროვან ამ შეხვედრის დროსაც გამოჩნდა, რომ შეიძლება ითქვას, ორად არის გაყოფილი ბიზნეს სექტორი. ნაწილს მიაჩნია სამართლიანობის მოთხოვნა, რა მოთხოვნებიც ისმის მაგალითად აქციებზე, ნაწილი კი პირიქით, ვთქვათ, არამდგრადობაზე და აი ამ მოცემულობის, პოლიტიკური მოცემულობას გულისხმობს ხადი ამის გათვალისწინებით, ეკონომიკურ არამდგრადობაზე მიუთითებს. საინტერესო როგორ ისახება თქვენი გადმოსახედიდან ბიზნესზე არსებული მოცემულობა და რაიმე რისკებს თუ ხედავთ, თუ არსებობს რაიმე საშიშროებები ამ მიმართულებით, ამ პრემიერთან თუ გქონდათ აი ამ საკითხთან დაკავშირებით უფრო დეტალური განხილვა. კი ბატონო. რა თქმა უნდა, სრულად განვიხილეთ ეს საკითხები, ძალიან სიღრმისეულად შევედით ნებისმიერ თემაში. უბრალოდ იყო თამდევი, ანუ წინსწრები, ესე ვთქვათ, პერიოდის განხილვა, საკმაოდ დიდი სიტყვა პრემიერ-მინისტრის, სადაც ახსნა თუ როგორი გამოწვევების წინაშე იდგა ჩვენი ქვეყანა 2012 წლიდან დღევანდლამდე, ესე ვთქვათ. ეს პერიოდი აღწერა მან, რომ იყო ურთულესი, რაც გადმოიბარეს მათ, ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის პარტიის მმართველობის პერიოდიდან ქართულმა ოცნებამ და თუ რა დაისახა ამოცანად, როგორ უნდა გადაჭრილიყო ის მძიმე მემკვიდრეობა და რა ნაბიჯები უნდა გადაედგათ, რომ ქვეყანა გაეყვანათ სამშვიდობოს, რომ ქვეყანას ქონოდა სწორი დემოკრატიული სულა ევროპისკენ. მან განაცხადა, რაც ჩვენთვის ნათელია ყველასთვის და ჩვენ თვალწინ მოხდა ეს მოვლენები და განვითარება, რომ ყოველ წელს, ყოველ 2 წელიწადში ერთხელ იყო მუდმივი რევოლუციური სცენარები, მუდმივი ქვეყნის, ესე ვთქვათ, დაზიანება და მუდმივი, ვთქვათ, რაღაცა პოლიტიკური რყევები. ისინი ამ რყევებს საკმაოდ წარმატებით უმკლავდებოდნენ. ფაქტია, რომ ჩვენ გამოგვიყვანეს ამ ვითარებიდან ნაბიჯ-ნაბიჯ, იყო რადიკალიზმი, გახსოვთ თქვენ რა მდგომარეობა იყო, განურჩევლად იმისა, რომ მათი ხედვა იყო ის, რომ ესე იგი დაისახეს მიზნად, რომ არ ქონდა მნიშვნელობა ძველი პერიოდის, ესე ვთქვათ, ბიზნესმენები იყვნენ, რომლებიც იმ პერიოდში რაღაცა კონკრეტული, ვთქვათ, პრივილეგიებით სარგებლობდნენ, ძველ პერიოდს გულისხმობ, მაგრამ კონკრეტული მთავრობის, ქართული ოცნების, ესე ვთქვათ, მიდგომა იყო, რომ ახალი ფორმით ყოფილიყო ყველასთვის თანაბარი, ესე ვთქვათ, ვითარება. არავინ არ ყოფილიყო პრივილეგირებული, აბსოლუტურად ყველა ყოფილიყო თავისუფალი, არანაირი წნეხი ბიზნესზე არ უნდა ყოფილიყო და 12 წლის განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ აღწერა მან, რომ იარეს ზუსტად ამ გზით. მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად ყველანაირად რადიკალური ფორმები იყო მიღებული ოპოზიციის მხრიდან. მე გადავალ უბრალოდ ამ ჭრილში, მინდა რომ ორიოდე სიტყვა ამის შესახებაც ვთქვა, რომ დავინახეთ რა, ნახეთ ხარემ, რომელიც მიუდგა ქვეყნის განვითარებას და წარმატებით წაუძღვა და ანუ შეხედა სიტუაციის ისე, რომ მოდით ნუ ჩაუღრმავდებით, ვირა დააშავა პირობითად აი ბიზნესმენებს ვიძახი, რომ მიკერძოებულები იყვნენ, რაღაც ყველას ესე ვთქვათ, მიუტევა, ყველასთან ძალიან მობიერი გახდა, პირველ რიგში ადამიანური ღირებულებები დადგა პირველ ადგილზე და დაიწყო მართვა პროცესების როგორ, რომ მოდით ბიზნეს არ შევეხოთ, მოდით ქვეყანაში იყოს მშვიდობა. აი ეს აღწერა პრემიერ-მინისტრმა იარა 12 წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ სწორი კურსით, ევროპული კურსით, იქ კითხვებიც დაისვა და პრემიერმა პირდაპირ თქვა, რომ 12 წლის განმავლობაში იყო რამე გადახვევა, რამე მსგავსი ყოფილა, რომ ან ევროპულ კურსს გადაუხვიეთ, ან სადმე ისეთი რამე მომხდარიყო, რომ პრეტენზია განეცხადა ვინმეს, რომ იცით რა, ჩვენ მივდივართ, არა, სხვა კურსით, არა, აქ მოხდა რა 12 წლის განმავლობაში მოხდა ვიზა ლიბერალიზაციის მოპოვება, ხომ? ბევრი, ვთქვათ, ევროპული მიმართულებით გაიხსნა გზები. საკმაოდ
ბევრი წარმატება იყო ხო, ანუ ეკონომიკური ზრდა იყო, ყოველწლიური ფაქტიურად ხო, ეს ყველაფერი განმარტებით იყო, თუმცა პრობლემა იდგა სულ მუდმივად იქ, რასაც პრემიერი წარმოადგენდა და იძახდა, რომ ჩვენ ვიყავით მუდმივად საბოტაჟის რეჟიმში. ანუ ეს ადამიანები, ოპოზიციური ძალები, ესე ვთქვათ, მუდმივად მიზანდასახულად იყვნენ ორიენტირებული იმაზე, რომ ქვეყანა არ განვითარებულიყო. ნახეთ, ყოფილიყო მუდმივი სტაგნაცია, მუდმივი ვარდნა, რომ არსებულ მთავრობას შექმნობდა ფონი და სიტუაცია ისეთი, რომ არ ყოფილიყო წარმატებული ჩვენი ქვეყანა. რაც იყო ბოლოს კიდე განმარტებული პრემიერის მხრიდან, რომ საბოლოოდ პიკი დადგა იქ, როდესაც გვიხსნიდა უკვე სულ რაღაცა 3 წლის წინ, როდესაც უკვე ომის საშიშროების წინაშე დადგა ქვეყანაო. ნახეთ, ესეთ განმარტებას იძლევა ჩვენი მთავრობა, ჩვენი პრემიერი, რომ გარკვეული პერიოდის წინ, როდესაც მოხდა უკვე უკრაინის ომის დაწყება, რაც მოხდა და სამწუხარო ამბავი და ეს უბედურება, რაც ამ ქვეყანას დღეს დაატყდა თავს და ამ მდგომარეობაშიც არის, იგივე საშიშროების ქვეშ ვიდექით ჩვენცო. ნახეთ, იძახის კონკრეტულ მაგალითებს, რომ ჩვენ რაც ამ პერიოდამდე უკრაინის ომამდე რომ უკლავდებოდით ყოველწლიურად ამ გამოწვევებს და წარმატებით მიუხედავად იმისა, მაინც ზრდა გქონდა ეკონომიკური და ყველა ბიზნესის წარმომადგენელი ეთანხმებოდა ამ საუბარს, რომ ყველა კმაყოფილი იყო, ყველას ქონდა ესე ვთქვათ, საკმაოდ დიდი მიღწევები ბიზნესის მხრივ, მაგრამ დადგა ის აუბედითი დღე, როდესაც უკვე ქვეყანა დადგა ომის გამოწვევის წინაშე. მან კონკრეტულად ბიზნესმენებს მოუყვა ზუსტი დეტალები, თუ როგორ ვითარდებოდა პარალელურ რეჟიმში უკრაინის ომი და ჩვენთან ვითარება და რა მოთხოვნები ჰქონდათ კონკრეტულ ადამიანებს. კონკრეტულ პიროვნებას ისიც თქვა, ახსნა განმარტებით, თუ რა შეხვედრა ჰქონდა ერთ-ერთ ელჩს, პატივცემულს, რომელიც მობრძანდა მთავრობის წევრებთან, პრემიერთან, იმ პერიოდში იყო ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი, მათ შორის ირაკლი კობახიძეც ესწრებოდა ამ შეხვედრას მთავრობის კანცელარიაში და ხდება შემდგომი რამ, რასაც გვიცხადებს უყველა. პირდაპირ იყო საუბარი ესეთი, რომ ეს ადამიანი ითხოვდა თურმე, რომ აი უკრაინის ომი დაიწყო და აუცილებელია რომ თქვენმა ქვეყანამაც და თქვენც გადადგათ რადიკალური ნაბიჯები. ლაპარაკია იმაზე, რომ მოდით თქვენ დაიწყეთ აქტიური მოქმედებები თქვენი ქვეყნის განთლიანების ნაწილში, შედით და დაიწყეთ ომი. ომი დაიწყეთ, რომ აღიდგინოთ ტერიტორიული მთლიანობა. ეხლა წარმოიდგინეთ, პარალელურად მიდის ომი უკრაინაში და ჩვენ გვთხოვენ, რომ ჩაერთეთ ამ პროცესებში და თქვენი მხრიდან შეუტიეთ, რომ დაიბრუნოთ, ესე ვთქვათ, თქვენი დაკარგული ტერიტორიები. რა თქმა უნდა, როგორც ხსნიან პატივცემულები, რა თქმა უნდა, ეს იყო განცვიფრება, ანუ აღშფოთება იყო ჩვენი მთავრობის მხრიდან, გაურკვეველი ის არ ელოდებოდნენ ესეთ, ესე ვთქვათ, მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ეს იყო ყველა ჩარჩოდან ამოვარდნილი და დამერწმუნებით, რომ მსგავსი რაღაცა, რომ ქვეყანას მოთხოვო, ნუ არ ვიცი, ყველა ჩარჩოს ცდება. შესაბამისად, ჩვენი ხელისუფლება დადგა სწორ პოზიციაზე და დაუსვეს კითხვა, რომ გავიგეთ, რასაც ითხოვთ, ეს არის წარმოუდგენელი, რასაც თქვენ ითხოვთ და კითხვა იყო შემდგომი, რომ რას შვებით ჩვენ თუ ამ ნაბიჯს ვდგავთ, შემდგომ რა ვითარება დგება და რა არის ამ ყველაფრიდან მერე შედეგი. შედეგი იყო ესეთი, ნახეთ, პასუხად რა მიიღეს, რომ რამოდენიმე დღე თქვენ გაუმკლავდებით ომს, რა თქმა უნდა, მაგრამ შემდგომ გადახვალთ ტყეში და დაიწყებთ პარტიზანულ ბრძოლას. აი თქვენ წარმოგიდგენიათ, ესე იგი, აი მსგავსი სცენარი, როდესაც დგება და მოდის ესეთი,
ვთქვათ, მაღალი დიპლომატიური რანგის ელჩი და ამას ითხოვს. ამის გააზრება და ამის დაფიქრება ხო ყველას გმართებს, ხო? ყველას არა აქვს მნიშვნელობა ბიზნესმენები ვართ თუ ვინა ვართ, ხო? ნებისმიერ რიგით მოქალაქესაც ეხება ეგ. რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან, ესე იგი, ვიძახი მთავრობის მხრიდან იყო ძალიან ხისტი პასუხი, რომ მსგავს რამეს არ არსებობს ჩვენ ქვეყანას არ მოვაწევთ. გამორიცხულია, ანუ ჩვენ ვიქნებით ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე და ესეთ კონფრონტაციულ და რაღაცა ძალისმიერ მეთოდებს ვემიჯნებით, ვეწინააღმდეგებით და პატივცემული გაისტუმრეს უარით. შემდგომ, რასაც ყვება ბატონი პრემიერი, შემდგომ იწყება უკვე თელი ისტორია, ნახეთ. ამის შემდგომ იწყება ისტორია, სადაც ეს კატეგორიულად მიუღებელია გარკვეული ძალებისთვის, სადაც თანხმედრაში არიან და ერთად არიან დღევანდელ ოპოზიციასთან, კატეგორიულად მიუღებელია და ხდება, ნახეთ რა, ანუ იწყება რადიკალიზმი გაათმაგებულად და გაასმაგებულად. ის 12, ის თქვა 9 წელი პერიოდი, გარდა ბოლო 3 წლისა იყო, ესე იგი კიდევ არაფერი იმასთან შედარებით, რაც დაიწყო. უკვე ბოლო ეს 3 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს ის სცენარი, რაც ეწერა, რომ ჩვენ უნდა ჩავთულიყავით ამ ომში და ჩვენ უნდა ყოფილიყავით მონაწილენი ამ ბრძოლის უკრაინელებთან ერთად, ესე ვთქვათ, არ განხორციელდა. ამის არ განხორციელება იყო მიუღებელი. რაც შემდგომ აისახა უკვე მომდევნო წლებში და ეს ყველაფერი უკვე მიიყვანა დღევანდლამდე, სადაც ჩვენ გვაქვს ის მოცემულობა, რაც გვაქვს, დგევართ აი ესეთი საშიშროების წინაშე. უკვე მოვისმინეთ ეს განცხადება. და აი ესეც იყო ერთ-ერთი ახსნის, დეტალური ახსნის, ესე ვთქვათ, ფართო ბატონო შრევან ბიზნესმენებისთვის და აგვიხსნეს კარგად, რომ მივხვდარიყავით, იმიტომ რომ ზოგი კითხულობდა არც იცოდა ამ შეხვედრის შესახებ და აი ესეთი ვითარება. სულ ცოტა ხნის წინ სების ყოფილი პრეზიდენტი იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, შეიძლება ითქვას, რომ აპოკალიფტური სურათი დაახატა და მან ეს რამ განაცხადა, რომ ფაქტობრივად ეკონომიკური კოლაფსის წინაშე აღმოჩნდება საქართველო, კიდევ უფრო მეტად გაღარიბდება და კიდევ უფრო მეტად დამძიმდება სოციალური ფონი. განწყობები ცხადია, რომ გარკვეულ პროცესების სათავეც ხდება, როდესაც ბიზნესზე არის საუბარი. თქვენ თუ გქონდათ თქვათ გარკვეულ რისკებზე, მსგავს რისკებზე საუბარი იგივე პრემიერთან, ან რა ტიპის მექანიზმები არსებობს, თქვათ, გადასაზღვევად, დასაცავად? რა თქმა უნდა, ეგ საუბრებიც იყო. თუმცა ნახეთ, იქ იყვნენ, ესე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, ფართო სპექტრი ბიზნესმენების. ადამიანები, რომლებიც ჩემნაირად ფიქრობენ და ფართო ჭრილში ხედავენ სურათს, მე მაგალითად ფართო ჭრილში უყურებ ამ სურათს და არ უყურებ რაღაცა, მოდი ესე ვთქვათ, რაღაცა წერტილოვნად. მე ვხედავ ფართო ჭრილში და ვხედავ, რომ დღევანდელი მოცემულობა, სადამდეც ჩვენ მოვედით, ეს იყო რაღაცა წინსწრები, გარკვეული ნაბიჯების გამოწვევა. ანუ ვინაიდან ჩვენი ქვეყნის, მოდი ვთქვათ, მთავრობა დადგა სწორ პოზიციაზე და დადგა ჩვენი ქვეყნის სამსახურში, მე დავარქვი ამ ყველაფერს, ნახეთ რა, ქართული გზა. არავითარი რამე ისეთი გზა, რომელიც სხვა ქვეყანასთან კავშირშია. არა, ისინი დგანან, მე ესე უყურებ, ჭეშმარიტად მჯერა ამისი, რომ ისინი ემსახურებიან საქართველოს, ისინი ემსახურებიან ქართველ ხალხს. და რას, ნახეთ, მე არ მესმის ბიზნესმენი, აი დღეს ან რიგითი მოქალაქე, რომ არ აფასებს ამ 12 წლის განვლილ გზას, სადაც გარშემო ჩვენ ცეცხლი გვაქვს ყველგან მოკიდებული, რა მდგომარეობა გვაქვს, ხო ხედავთ ყველა ქვეყანაში რა ხდება, სად როგორ ხალხი იღუპება, როგორ ქვეყნები ნადგურდება და ჩვენ დღეს ბიზნესმენები ვზივართ და ეკონომიკაზე ვლაპარაკობთ. წარმოგიდგენიათ, ესე იგი, ჩვენი მოთხოვნა რა არის ჩვენი სახელმწიფოს წინაშე, ხო? ჩვენი მთავრობა ამ პერიოდში უმკლავდება წარმატებით, შემდგომ ისიც განვიხილეთ ბიზნესმენებმა, რომ აგვარიდა ამ ომსაც, ბრიტვაზე გაიარა, ესე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, გაგვატარა აი ამ გამოწვევის წინაშე და ამავდროულად ეკონომიკური ზრდით. ესე იგი, ეს მონაცემები ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ, მიუძღვნათ გადაცემაც და კონკრეტული ეკონომიკური ზრდა დავდოთ მაგიდაზე და ვნახოთ.
ყველა მონაცემები ყოველ წელს როგორი ზრდა იყო ეკონომიკური. ეს იყო წარმოუდგენელი, ესე იგი, ქვეყანას მართავდე ამდენ საშიშროებას, ესე ვთქვათ, უზრუნველყოფდე, რომ საშიშროება ლოკალურად, ესე იგი, იყოს, ვთქვათ, აღმოფხრილი, არ იყოს ეს პრობლემები, შენ ქვეყანაზე ზრუნავდე, შენ ბიზნესმენებზე და ხალხზე ზრუნავდე, არიდებდე ამდენ საშიშროებას და შემდგომ ნახეთ რა ხდება, მოვედით დღევანდელ დღემდე. მესმის, რომ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე ვდგევართ. ძალიან დიდი, მოდი ესე ვთქვათ, საფრთხის წინაშე ვდგევართ. ამას უნდა მოდი ესე ვთქვათ, ერთად დგომა უნდა. მთავარი ეგ არის, მედგრად დგომა უნდა. ხედავთ ამის რესურსებს, რასაც იგივე ერთად დგომაზე საუბრობ. მე ესე უყურებ, მე ესე უყურებ ერთად ვის გულის. მე უყურებ სიტუაციას ესე ნახეთ. ეს ყველაფერი, დამეთანხმებით, ეხლა ჩვენ გავიგეთ, რომ ბიზნესმენები შევიკრიბეთ, ვისაუბრეთ, მაგრამ უკვე ძალიან პოლიტიზირებულია, ხო? იგივე ბიზნეს გარემოც პოლიტიზირებულია. და უკვე თითქოს ესეთი ჩანს სურათი, რომ გაიყო და ბიზნესმენები ზოგი არის იმ აზრზე, რომ ევროპას დავცილდით და ვცილდებით და ზოგი არის იმ აზრზე, რასაც მე ვიძახი, რომ მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი მაქვს 12 წლის განმავლობაში თუ ჩვენ ევროპისკენ მივდიოდით ვიარეთ ეს გზა გავიარეთ დღევანდლამდე მოვედით ხო იქ პრეტენზია არავის არ ქონდა ბევრი წარმატება მივიღეთ ხო ევროპის მხრიდან და ჩვენ ის ნაბიჯები გადავდგით რას მოთხოვ კითხვა რა მაქვს იცით თუ ჩვენ დღეს მოცემულობა გაქვს ესეთი რომ ვიარეთ სწორედ და ეკონომიკური ზრდაც გვაქვს და ყველა ფინანსური ინსტიტუტებით და ყველა მაჩვენებლებით გვაქვს საკმაოდ კაი მაჩვენებლები კითხვა მაქვს იმ ბიზნესმენებთან რომლებსაც გონიათ რომ ჩვენ ხვალ თქვათ რაღაცა კურსი შევიცვალეთ და სადღაც შევდივართ მათ აღქმებზე უნდა ვიყოთ ჩვენ ხა დამოკიდებული ანუ ესე იგი მათ თუ ეს გონიათ 12 წლის ნაშრომი ჩვენი ქვეყნის მართველების უნდა ჩავყაროთ წყალში, გადაუსვათ ხაზი, ხო, ეგრე გამოდის. და მათი დღევანდელი სიზმარი, როდესაც გაეღვიძათ და თქვენს რომ ჩვენ ხვალ, ანუ შევდივართ იმაში, რა ქვია, ავირჩიეთ რუსეთის გზა, ეს ყველაფერი, ეს განვლილი წლები, წყალში უნდა ჩაუყაროთ ჩვენ, ესე ვთქვათ, ხელისუფლებას, ამდენი საშიშროება, რასაც გადაგვარჩინეს. ესეც წყალში უნდა ჩაუყაროთ და უნდა მივენდოთ რას? მათ აღქმებს, ეგრე არ გამოვა. ნახეთ, აქ არის ორი მიმართულება. ერთი რომ არჩევნები ჩატარდა, არჩევნებში უმრავლესობამ, 1,120,000 ადამიანმა, მათ შორის ბევრმა ძლიერმა და უმრავლესობა ბიზნესმენებმა მიცეს ხმა ქართულ ოცნებას და დანარჩენმა თქვათ რაოდენობა ადამიანის მიცეს ოპოზიციურ ძალებს. მე მესმის, აი ეს ოპოზიციურ ძალების ბიზნესმენები არიან დღეს აი იმ ადგილას, სადაც იძახიან ნახეთ რას, აი ამ მიმართულებას, რომ კურსიდან გადაუხვიეთ და წავედით რაღაცა სხვა კურსზე. ისინი ვერ ხედავენ რას, ნახეთ რომ ჩვენ ქვეყანას ვემსახურებით. ანუ ჩვენი მთავრობა ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეო ნაბიჯებს დგავს. თავარი რაც არის რომ გავიგე რომ უნდა გავითვალისწინოთ საერთაშორისო, ესე ვთქვათ, ვითარება, მდგომარეობა, ისეთი ძლიერი ქვეყნები, რომლებიც გავლენას ახდენენ ჩვენ ქვეყანაზე. მესმის, მაგრამ პირველ რიგში ხო ჩვენ ქვეყანას უნდა ემსახუროთ, ხო? ბატონო ნოშრევან, აი ამ საერთაშორისო გავლენების და პოზიციების გათვალისწინებით რა არის საჭირო პირველი რიგის ნაბიჯები რა არის, რა უნდა გადადგას ხელისუფლებამ იმისთვის, რომ სტაბილურობა, ეკონომიკურ სტაბილურობას გულისხმობ ამ შემთხვევაში იქნა შენარჩუნებული და ამავდროულად ბიზნესი არ აღმოჩნდეს გარკვეული საფრთხეების წინაშე. და შენარჩუნდეს რაც მთავარია ბიზნესის დამოუკიდებლობა. ნახეთ როგორი სიტუაციაა. რატომ მოუყევი ხე ეს პერიოდი და რატომ მოყვა პრემიერმაც ეს პერიოდი და ყველას აუხსნა, განუმარტა ბიზნესმენებს, რომ რა გზა გავიარეთ და რატო ვართ დღეს ესეთ მდგომარეობაში. ნახეთ, მე ესე მესმის. ქართველი თუ ხარ და შენი ქვეყანა გიყვარს და პატრიოტი ხარ, არ აქვს მნიშვნელობა ბიზნესმენი ხარ თუ რიგითი, თქვათ, ადამიანი. შენ უნდა კარგად შეაფასო დღევანდელი მდგომარეობა. შენ უნდა დადგეს სწორ ადგილას.
სწორი პოზიციონირება უნდა მოახდინო და უნდა იდგე იმ ადგილას, რომ აი ამ ყველაფერს, აი ამ ესე ვთქვათ, გამოწვევას შეხვდე შემართებით, ვაჟკაცურად და შენი ქართული ტრადიციული ინტერესებით. ერთადერთი გზა ეგ არის, ნახეთ, მე ესე მიმაჩნია. სამწუხაროდ გარკვეულმა ძალებმა მე არ შევალ აი პოლიტიკურ რაღაცა პარტიების დასახელებაში და იმაში მოახდინეს მთელი ეს პერიოდი რადიკალიზაცია სიტუაციის და ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად აი ბოლო ამ 1 წლის განმავლობაში ყველაფერი ცადეს რომ მისულიყო სიტუაცია აქამდე სადაც ვართ. ერთადერთი გადარჩენის გზა არის ამ შემთხვევაში რომ არჩევნები იყოს დაერქვას არჩევნებს ჩატარებულად აქ ყველაფერი ესეა ნახეთ როგორ შეიძლება რომ 1,100,000 ადამიანის ხმის ესე ვთქვათ გაბათილება და არჩევნების თავიდან ჩატარება ესე იგი რამდენჯერაც მოუნდებათ მოდი ესე ვთქვათ მცირე ჯგუფს რომ თუნდაც ბიზნესმენები რომლებიც გამოვიდნენ ხო თქვენც ნახეთ რომ გამოვიდნენ და განცხადებას აკეთებენ ნუ წარმოიდგინეთ ბიზნესმენები ვზივართ ლაპარაკობთ ბიზნესზე ვითარებაზე სიტუაციის და გამოდიან და იძახიან რომ არჩევნები თავიდან უნდა ჩატარდესო. ნუ წარმოგიდგენიათ ესე იგი მოდი შენ ჭრილში ილაპარაკე. რატო ლაპარაკობ იმას რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს თავიდან? თუმცა მათ აქვთ საკუთარი პოზიციის გამოხატვის საშუალება. კი ბატონო, მინუშლის. მაგაზია ზუსტად ლაპარაკი. ნახეთ პრემიერმაც რა თქვა რომ არ გეგონოთო, ნახეთ როგორი კონსტრუქციული და სწორი მიდგომა აქვს დღეს ბიზნესის მიმართ მთავრობას. ნახეთ მე ვხედავო აქ ყველასო და ვხედავ ზოგ რამოდენიმე ადამიანს რომლებმაც გამოხატეთო თქვა თქვენი პირობითად რაღაცა თქვენი აზრები და საწინააღმდეგო აბსოლუტურად ხო ნახეთ თქვენო არასდროს არ გეგონოთო აი ნახეთ რა პოლიტიკაა რა ამ პოლიტიკის არ დაფასება არ შეიძლება იმიტომ კი არა რომ მე პირობითად მივეცი ხმა ქართულ ოცნებას არა ნახეთ არ გეგონოთ რომ არასდროსო ცხოვრებაში რომ თქვა ჩვენი მართლობის დროსო რომ თქვენ რომელიმე თქვენი აი ამ თქვა განცხადებების გამო სადღაც რომელიმე რამე ბერკეტს გამოიყენებს სახელმწიფო თქვენ ყოველთვის იქნებითო რასაც გინდა იმის მოთხოვნის რეჟიმშიო და ყოველთვის მოგისმენთო და ყოველთვის ისე გავაკეთებთო რომ თქვენ არ იფიქროთ ის რომ როდესმე ჩვენ თქვა თქვენ საზიანო ნაბიჯებს გადავდგავთ. ნუ ამაზე მეტი არ ვიცი სწორი მიდგომა სახელმწიფოს მხრიდან აი რა უნდა იყოს თქვენ წარმოვიდგინეთ სამომავლოდ ბატონო რა არის გასაკეთებელი ხელისუფლების მხრიდან იმისთვის რომ ბიზნეს გარემო იყოს სტაბილური და შენარჩუნდეს. კი ბატონო, შემდგომ რა მოხდა გეტყვით. იყო მცირედი თქვა ბიზნესმენები, რამოდენიმე ბიზნესმენი სულ შეიძლება არ ვიცი 3-4 ბიზნესმენი, რომლებმაც კონკრეტული კითხვები დაუსვეს პრემიერს და კონკრეტული ზუსტი პასუხები მიიღეს. ზუსტად ეს იყო შეხვედრის აზრი, რომ ეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ, მოდი ესე ვთქვათ, ოპოზიციურად განწყობილები, მათ ადრეც ეგ პოზიცია ჰქონდათ ამ წლების განმავლობაში და დღესაც. თან ცოტა ჩემთვის კითხვის ნიშანია, მოდი ამასაც ვიტყვი, მინდოდა რომ ეთქვა ეს ის ადამიანები არიან, ოღონდ ნახეთ, აპროტესტებენ რუსეთში, თქვა რუსეთის გზას, რომ აი რუსეთისკენ მივდივარ, დამავდროულად გინდა გითხრათ ვინ არიან, შეაქვთ საქონელი რუსეთში. აი წარმოგიდგენიათ რას ვიძახი, ესე იგი დღეს ხო ბულინგია, აბსოლუტურად გვაბულინგებენ ყველას, ხო? თუ ანუ ცამხრივი ბულინგია, ნახე თუ რაღაცა მე ჩემ პოზიციაზე ვდგევარ და ჩემი ჯამრთელი ესე ვთქვათ რაღაცა აზრი მაქვს, ბულინგის ხვერპლი ვარ. იქ ბიზნესმენები ვინც იდგნენ, იждდნენ, ყველამ თქვა რომ ბულინგის ხვერპლი ვარ, თუ აღარ შეგვიძლიაო, დასეულები არიანო, ჩვენ ოჯახის წევრებზეო, შვილებზეო. ანუ ნახეთ აი ესეთი გარკვეული ცუდი მიდგომაა მათი მხრიდან. ესე იგი, ეს არის რაღაცა სისტემური ბრძოლა მათი მხრიდან, ვანდალური ბრძოლა, რატო? როგორც მთავრობაში იბრძოდნენ, ბერკეტები ჰქონდათ, ხელში იჭერდნენ ხალხს, აწამებდნენ და რას ხო გახსოვთ, რას უშვებოდნენ ხალხს, ოპოზიციაში გადასულები, იგივე მეთოდებით ეხა ებრძვიან, ოღონდ აი პატიოსან ნორმალურ შრომელ ადამიანებს და მათ პოზიციას რო აჟღერებენ, არ მოწონთ. ნახეთ,
აბსოლუტურად მიზანმიმართული პროპაგანდა მიდის. ბრძოლა მიდის სერიოზული. ანუ ეს ადამიანები, ეს ბიზნესმენები დაუბრუნდები ისევ იმ თემას, არიან, მოდი ესე ვთქვათ, პრეტენზიას გამოთქვავენ და იძახიან, რომ მოდით ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდესო. ოღონდ გეტყვით ერთ რაღაცას, როგორც უმცირესობაში არის დღეს, ვთქვათ, ოპოზიცია, ისევე უმცირესობაში არიან ეს ბიზნესმენებიც. ანუ დიდი სხვაობაა, ნახეთ, არიან უმრავლესობაში, ვთქვათ, პარტია არის უმრავლესობით, ვთქვათ, გამარჯვებული ქართული ოცნება და მათ შორის ესე ვთქვათ, ჩვენ ვართ ადამიანები, ბიზნესმენები, საკმაოდ ძლიერი და წარმატებულები, რომლებიც მხარს უჭერთ მათ აი ამ კურსს და მივდივართ სწორედ, ესე მიგვაჩნია. ესე იგი, უმცირესობიდან, გარდა იმისა, რომ ეს უმცირესობა პარტიის, ესე ვთქვათ, ლიდერები, უმცირესობის ოპოზიციონერები არ ცნობენ ჩვენ არჩევნებს, ესე იგი, ჩვენ არაფრად არ მივაჩნივართ. ბიზნესმენებიც უმცირესობის ზუსტად ერთი და იგივე რიტორიკით გამოირჩევიან. ანუ იძახიან, რომ არა, არჩევნები ჩატარდესო. ესე იგი, იქამდე უნდა ჩატარდეს არჩევნები, სანამ ისინი არ მოიგებენ. ანუ ეს არის სამართლიანობა და ეს არის სწორი მიდგომა, ეს არ გამოვა. ნახეთ, აბსოლუტურად მე იქ მოუწოდე კიდევაც ყველას ველაპარაკე, ესე ვთქვათ, ჩემი სათქმელი ვთქვი, რომ და განურჩევლად იმისა, რომ გავიგონე თქვათ აი ესეთი ოპოზიციონალური ესე თქვათ მიდგომები და თქვათ აი ეს რადიკალური მიდგომები მათი თხოვე ნახეთ სულ ყველას რომ დამიჯერეთ თქო ეხლა მე ვერავინ ვერ მეტყვის თქო რომ თქვენ ვერ ხედავთ ფართო ჭრილში არსებულ სიტუაციას თქო თქვენ ხედავთ ამ ყველაფერს უბრალოდ დადექით ჩვენი ქვეყნის მხარეს ანუ ემსახურეთ ჩვენ ქვეყანას თქო იყოს ქართული გზა დავარქვათ ამას. ნახეთ, სწორი გზა, სადაც ჩვენ არ ვემსახურებით არც ერთ სახელმწიფოს, უცხო ქვეყნის სახელმწიფოს. ვემსახუროთ ჩვენ ქვეყანას. დავიცვათ ჩვენი, ესე ვთქვათ, პოზიციონირება, სწორი ტრადიციები და ჩვენი, ვთქვათ, ქვეყნის ინტერესები და ეს არის ზუსტად პრობლემა. ნახეთ, გალბატონო მაკა, როდესაც შენ იცავ დღეს შენი ქვეყნის ინტერესებს, არავის არ მოწონს. საერთაშორისო მასშტაბით გეუბნებით, სოფლიოში არავის არ მოწონს, დღეს ჩვენ სიმაღლეზე ვდგევართ. ჩვენი ქვეყანა დღეს, აი 12 წლის განმავლობაში დგას თავის სიმაღლეზე, იცავს ქართულ ტრადიციებს, იცავს ქართულ კულტურას, იცავს თავის, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ღირებულებებს და არ მოწონს არავის. ნახეთ, მე შეგნებულად არ ვიძახი, არც ერთ ქვეყანას არ ვასახელებ შეგნებულად, არც დასავლეთს, არც ჩრდილოეთს, არავის არ ვასახელებ, არ მაინტერესებს არავინ. პირველ რიგში მაინტერესებს ჩემი ქვეყანა. აქედან გამომდინარე, საღად მოაზროვნე ადამიანმა, ბიზნესმენმა უნდა მიხვდეს რა არის სიმართლე დღეს. თუ ამდენ უბედურებას გამოგატარეს და გადაგარჩინეს და დღევანდლამდე მოგიყვანეს, იმიტომ რომ ხვალ გაიღვიძე და შენ გონია რომ რაღაცა კურსი შეიცვალეს, ეგრე არ შეიძლება. ამის გამო ჩვენ რო ქვეყანა გადავწვათ და დავერიოთ ერთმანეთს არ შეიძლება ეგეთი რამე. უნდა გაიმარჯოს საღმა აზრმა. საღი აზრი არის ის, რომ ქვეყანა კალაპოტში უნდა მოექცეს. ერთხელ და საბოლოოდ არჩევნები უნდა ითქვას, ახლა რამდენი არჩევნების ჩატარდა, იმდენჯერ ხო გახსოვთ გაყალბდას გვიძახიან და ხა ერთხელ და საბოლოოდ უნდა მივეჩვიოთ იმას, ნახეთ, არჩევნები ჩატარდა გამჭირვალედ აბსოლუტურად და დამთავრდა. დაელოდონ 4 წელი, 4 წლის მერე ხო იქნება არჩევნები. მოდით იზრუნონ ისე რომ ისე პოზიციონირება ისე გადასცენ ჩვენ ხალხს რომ იქნება გაიმარჯვონ. აი ამაზე უნდა იყვნენ ორიენტირებული და არა იმაზე რომ აქ მოგვიწყონ მეიდანი და გადაწვან ეს ქვეყანა რა. არ გამოვა ეგრე უბრალოდ და დამთავრებული ამბავია. გასაგებია თქვენი პოზიცია. გმადლობთ სტუმრობისთვის. VR Holding-ის დამფუძნებელი ნოშრევან ნამორაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს და იმყოფებოდა სტუდიაში.